1400-მდე აბიტურიენტ სტუდენტობის კიდევ ერთი შესაძლებლობა მიეცემა ახალგაზრდები, რომლებმაც ეროვნულ გამოცდებზე მინიმალური კომპეტენციის ზღვარი გადალახეს, მაგრამ სასურველ უნივერსიტეტში სწავლისთვის ქულად დააკლდა დარჩენილ ვაკანტურ ადგილებზე გადანაწილდებიან. ამ კატეგორიის აბიტურიენტებს უკვე დღეიდან შეუძლიათ რეგისტრაციის გავლა. მომავალმა სამართალმცოდნეო ეროვნულ გამოცდებში 1700 ქულაზე მეტი აიღო, თუმცა ეს საკმარისი არ აღმოჩნდა იმისთვის, რომ არჩეულ უნივერსიტეტში ჩარიცხულიყო. ნიკოლოზ ნადირაძეს განათლების სამინისტრომ კიდევ ერთი შანსი მისცა. მიუხედავად იმისა, რომ მას ქულა დააკლდა, ის მაინც სტუდენტი გახდება. სამართლის ფაკულტეტზე ვაბარებდი და ანუ რაღაც ქულები დამაკლდა. შანსი მომეცა კიდევ ჩავაბარო და ერთი წელი წადი რო გამიცდა, ეგ ყველაზე კარგია. ვაკანტურ ადგილებზე არჩევანის გაკეთება კიდევ 1400-მდე სტუდენტს შეეძლება. მიუხედავად იმისა, რომ მათ კომპეტენციის ზღვარი გადალახეს, ქულები მაინც დააკლდათ იმისთვის, რომ სასულ უნივერსიტეტში ესწავლათ. მოპოვებული ქულების მიხედვით ყველა მათგანი სრულ შემთხვევაში იმ ფაკულტეტებზე გადანაწილდება, სადაც თავისუფალი ადგილებია დარჩენილი. მნიშვნელობა ენიჭება მეოთხე არჩევით საგანს. ანუ ყველა ვაკანტური ადგილი პროგრამულად არ გამოუჩნდებათ მათ. მათ ექნებათ მხოლოდ იმ პროგრამების არჩევის საშუალება, რომელი მეოთხე საგანიც ბარდებოდა ამ პროგრამას. სახელმწიფო სასწავლებლებთან ერთად კიდევ ბევრი ადგილია ვაკანტური კერძო უნივერსიტეტებშიც. ახალი სტუდენტების მიღების მოლოდინშია კავკასიის უნივერსიტეტი და ქართულ-ამერიკული უნივერსიტეტი გაუ. მოხარული ვარ, რომ განათლების მინისტრმა გამოაცხადა მეორე რაუნდი, რადგან თითოეული ახალგაზრდა სწავლის შანსი მსახურებს. სწავლისთვის კარგი პირობები გვაქვს ჩვენს უნივერსიტეტში. ასამდე ადგილია თავისუფალი იურიდიულ მიმართულებაზე და ამდენივე ზუსტი და საბუნებისმეტყველო ფაკულტეტზე. ვაკანტური ადგილები გვაქვს ბიზნესის ადმინისტრირებაში, დიპლომატიასა და საერთაშორისო ურთიერთობების ფაკულტეტზე. ჩვენთან არის ამჟამად 300 ადგილი, გვაქვს თავისუფალი ადგილები ბიზნეს სკოლაში, სამართლის სკოლაში, ჰუმანიტარულ სკოლაში, ტექნოლოგიების სკოლაში და ასევე გვაქვს თავისუფალი ადგილები მედიის სკოლაში. რეგისტრაცია აბიტურიენტებმა ონლაინ რეჟიმში უნდა გაიარონ. გამოცდების ეროვნული ცენტრის საიტზე უკვე გამოქვეყნდა ვაკანტური ადგილების ჩამონათვალი. რეგისტრაცია დღეს დაიწყო და სამ დღეს გაგრძელდება. ხალხაზე კი ზარები ამ დრომდე არ წყდება. ბავშვებს აინტერესებს, რომ დავუშვათ მეოთხე საგნად რა აქვთ არჩეული, დავუშვათ თუ არის რა არის, დავუშვათ ისტორია არის, გეოგრაფია. ამ შემთხვევაში ისინი ირჩევენ ისტორიის მიხედვით ფაკულტეტებს. რეგისტრაციის პროცესი 13 სექტემბრის 18 საათზე დასრულდება. ხელმეორედ ჩარიცხვის შანსი აბიტურიენტებს განათლების მინისტრის პირადი გადაწყვეტილებით მიეცათ.